ეროვნულ არქივში ერთწლიანი საქმიანობის შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა. 2021 წელს განხორციელებული პროექტების საზოგადოებას საცავის გენერალურმა დირექტორმა თეონა იაშვილმა წარუდგინა. Შეხვედრას იუსტიციის მინისტრის მოადგილე ბუბა ლომოაშვილი ესწრებოდა. Როგორც ღონისძიებაზე აღინიშნა, მიმდინარე წელს ეროვნული არქივის განვითარების სამწლიანი სტრატეგია შემუშავდა. Საარქივო ფონდი ახალი მასალებით შეივსო. Რესტავრაცია ჩაუტარდა ლახამულის თემის წმინდა გიორგის ტაძარში დაცულ მეთორმეტე საუკუნის ოთხ თავს. Documentების დედნების უკეთ დაცვისა და ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით ციფრულ მატარებელზე გადავიდა ათასობით საარქივო დოკუმენტი. ღონისძიების ფარგლებში გაწეული შრომისა და მაღალი პროფესიონალიზმისთვის ეროვნულ არქივში დასაქმებულებს მადლობის სიგელები გადაეცათ. ორ მათგანს კი დამსახურებული თანამშრომლის საპატიო წოდება მიენიჭა. Მიუხედავად COVID რეგულაციებისა და შეზღუდვებისა, შთამბეჭდავი არის ის ციფრები და მონაცემები, რომელიც მიმდინარე წელს განხორციელდა. Мне именно დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს იუსტიციის მინისტრ პირადი ჩართულობისათვის ყველა ამ პროცესში და ასევე რა თქმა უნდა არქივის ხელმძღვანელს და თითოეულ თანამშრომელს ასეთი გულმოდგინე შესრულებული სამუშაოსთვის. მიუხედავად იმისა, რომ 2021 წელი საკმაოდ რთული წელი იყო პანდემიიდან გამომდინარე, საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მხარდაჭერით, საქართველოს იუსტიციის მინისტრის მოადგილის ბატონ ბუბა ლომოაშვილის უშუალო ჩართულობითა და ინიციატივით, საქართველოს ეროვნულმა არქივმა შეძლო და შეიმუშავა თავისი განვითარების სამწლიანი სტრატეგიული გეგმა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ დოკუმენტში, რომელშიც თავმოყრილი არის ყველა ძირითადი მიმართულება, შესაძლებელი იქნება, რომ უკვე პრაქტიკულად იყოს ხორჩესხმული და სამი წლის თავზე მივიღეთ გაცლებით უკვე უფრო მაღალ საფეხურზე აყვანილ ყველა საარქივო მიმართულებას. ცნობილმა ქართველმა მხატვარმა ილია პატაშურმა შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმს სხვადასხვა პერიოდში შესრულებული თავისი 10 ნახატი საჩუქრად გადასცა. დიმიტრი შევარდანძის სახელობის ეროვნულ გალერეაში გამართულ ღონისძიებას კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი თეა წულუკიანი, ხელოვნების მუზეუმის ეროვნული გალერეისა და სიღნაღის ისტორიულ-ეთნოგრაფიული მუზეუმის დირექტორი ნიკა ახალბედაშვილი, ეროვნული გალერეის საგამოფენო განყოფილების უფროსი ალექსანდრა გაბუნია და გეოგრაფი, მკვლევარი და ილია პატაშურის მეგობარი ივანე ჯაფარიძე ესწრებოდნენ. ნახატები, რომლებიც ილია პატაშურმა ხელოვნების მუზეუმს გადასცა ეროვნულ გალერეაში, მისი პერსონალური გამოფენა მხოვის ზარების ფარგლებში იყო წარმოდგენილი. აღსანიშნავია, რომ თეა წულუკიანმა 18 მაისს მუზეუმთა საერთაშორისო დღეს მხატვრებს ეროვნული გალერეიდან მიმართა და აცნობა, რომ მათი მრავალწლიანი თხოვნა დაკმაყოფილებულია. შესაბამისად, ეგრეთ წოდებული ცისფერი გალერეა მხატვრებს უბრუნდება და მათ კვლავ ექნებათ ამ სივრცეში თავიანთი გამოფენების მოწყობის შესაძლებლობა. სწორედ ილია პატაშური იყო 60-იანელი მხატვარი, ერთ-ერთი პირველი, ვინც გამოფენა გამართა ამ ეროვნულ ძალიან მნიშვნელოვან სივრცეში. დღეს ჩვენ მას მადლობა გადაუხადეთ გამოფენისათვის და მივიღეთ მისგან 10 ფერწერული ტილო, რომელიც მან თავად შეარჩია თავისი ნამუშევრებიდან და საჩუქრად გადასცა შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმის ფონდებს. ძალიან მნიშვნელოვანია საკუთრივ ეს ჟესტი, იმიტომ რომ, როგორც მოგეხსენებათ, რომ არა 2021 წლის ცალკე პროექტი, რაშიც ჩვენ საკმაოდ დიდი ინვესტიცია ჩავდეთ, ხელოვნების მუზეუმის ფონდები ათეულობით ბოლო წელია არ ახლდებოდა. ილია პატაშურმა და არაერთმა სხვა მხატვარმაც კი გადაწყვიტა, რომ სახელმწიფო სახსრები არ მიეღო სანაცვლოდ და საჩუქრად გადაეცა არაერთი ტილო ჩვენი ხელოვნების მუზეუმისთვის. ამიტომაც მე მინდა მას და სხვა მხატვრებს, ვინც თავისი ნამუშევრები 2021 წლის განმავლობაში ხელოვნების მუზეუმს საჩუქრად გადასცა, დიდი მადლობა გადავუხადო და ყველა ხელოვანს უსურვო ბედნიერი შობა ახალი წელი. დღევანდელი დღე მე დამახსოვრდება სიკვდილამდე, იმიტომ რომ ჩემს სამშობლოს, ჩემს თბილის საქართველოს მუზეუმს გადავეცი ჩემგან საჩუქრად ჩემი ნამუშევრები, რომელიც დაედებენ ბინას სახელმწიფო მუზეუმში, ხელოვნების მუზეუმში. ეს მე მიამოყება. რაც შეეხება გამოფენა, რომელიც უმაღლეს დონეზე ჩატარდა ჩემი, ამ დაახლოებით 4-5 დღის წინ დაიხურა გამოფენა და აი ახლა ამ ჩემი გამოფენიდან ეს ნამუშევრები როგორ წაღმოახსენე, ესე იგი ვჩუქნი ჩემს სამშობლოს, ჩემს საქართველოს და კიდევ ვიმეორებ ჩვენ სახელმწიფო მუზეუმს.
ამაში ძალიან დიდი წვლილი, რომ მე პერსონალური გამოფენა გავაკეთე 93 წლის კაცმა, დიდი წვლილი მიუძღვის ქალბატონ თეატრალურ ოკეანს. გერმანიაში, ისევე როგორც მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში, საახალწლო ფოიერვერკები ძალიან პოპულარულია. თუმცა წელს მოქალაქეებს ამ სიამოვნებაზე უარის თქმა უწევთ. გერმანიაში ფოიერვერკების გაყიდვა და შეძენა აიკრძალა. კანონმდებლების განმარტებით, პიროტექნიკით გამოწვეული დაზიანებებით უამრავი ადამიანი ხვდება კლინიკებში. სწორედ ამის თავიდან ასარიდებლად შესაბამისი ზომების მიღება აუცილებელია, რათა საავადმყოფოებში მიმართვიანობა არ გაიზარდოს. მათივე განცხადებით, პანდემიის გამო კლინიკები ისედაც გადატვირთულია, ამიტომ დამატებითი წნეხი სავსებით ზედმეტია. სწორედ აღნიშნული მიზეზით გერმანიაში ფოიერვერკების გაყიდვა და შეძენა გასულ წელსაც აკრძალული იყო. ახალი წლის ფოიერვერკებისა და ზედმეტი ხმაურის გარეშე აღნიშნა გადაწყვიტეს სლოვაკეთშიც. ერთ-ერთი ქალაქის ხელმძღვანელმა პირებმა ასეთი გადაწყვეტილება ცხოველების დასაცავად მიიღეს. როგორც მათ განმარტეს, ძლიერი ხმაური ოთხფეხა არსებებს ძალიან აშინებს. ფოიერვერკზე და ზოგილ ფულს კი ცხოველთა ადგილობრივ თავშესაფარში გადარიცხავენ. ცხოველთა უსაფრთხოების მიზნით საზოგადოებას თხოვნით მიმართავს თბილისის ზოოპარკიც და მოსახლეობას ფოიერვერკებისა და პიროტექნიკის გამოყენებისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდებს. ახალი წლის დადგომა ყველას გვიხარია და ამ სიხარულს ყველა სხვადასხვაგვარად გამოვხატავთ. უბრალოდ გულით გთხოვთ, განსაკუთრებით თუ ზოოპარკთან ახლოს ცხოვრობთ. თავი შეიკავოთ ფოიერვერკებისა და ასაფეთქებლის სროლისგან და არ გამოუშვათ მაშხალები ზოოპარკის მიმართულებით. ეს გაუთავებელი ბათქაბუთკი და გრუხუნი პირდაპირი მნიშვნელობით დამღუპველია ჩვენი ცხოველებისთვის. ნათქვამია თბილისის ზოოპარკის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში.